Bravo Records-ში რამოდენიმე თვის განმავლობაში მუშაობდით ჩვენ სადებიუტო ალბომზე. Თითოეული სიმღერა ცოცხალი ინსტრუმენტების თანხლებით არის ჩაწერილი. ყოველ სიმღერაში ადზე მეტი ქართული ტრადიციული საკრავი გამოვიყენეთ. ჩვენ ახალ ალბომში შედის 12 მუსიკალური ნაწარმოები, გათანამედროვებული ჟღერადობით. 25 ივლისიდან ნებისმიერ მსურველ შესაძლებლობა ექნება შეიძინოს ეს ალბომი, რომელიც Bravo Records-ის სადისტრიბუციო ქსელის მაღაზიებში გაიყიდება. ჩვენ ძალიან ბევრი ვეცადეთ, რომ გაგვემართლებინა თქვენი მოლოდინი.